ძრავის დასავლეთის ძლიერი ქარი. ჰაერი სავარაუდო ტემპერატურა იქნება 9 საათზე პლუს 2, 12-ზე პლუს 10, 15-ზე პლუს 13, 18-ზე პლუს 13, ხოლო 21 საათზე პლუს 7 გრადუსი. დიდი მადლობა მანიკა ასათიანს შემშვიდობებით დროებით. ჩვენს ეთერში რეკლამის დრო რეკლამის შემდეგ ჩვენ კულტურის სიახლეებს დაგებრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. დროებით. ჩაერთე მაგთიფიქსის ქსელში და ისარგებლე ყველა შემოთავაზებული უპირატესობით. არავით არის ააბონენტო. მაგთიფიქსიდან მაგთიფიქსზე საუბრობთ წუთში 2 თეთრად. მაგთიფიქსიდან ქალაქის ქსელებზე რეკავთ და გირეკავენ 4 თეთრად. მაგთიფიქსიდან მაგთისა და ბალის 2 მილიონზე მეტ აბონენტს უკავშირდებით წუთში 5 თეთრად. ხოლო ისინი წუთში 15 თეთრად დაგირეკავენ. ასე საუბრობს 2 მილიონზე მეტი აბონენტი საქართველოში. შემოგვიერთდით. მაგთიფიქსი. კავშირი ყველასთვის. საყვარელო დედა, შენ ისეთ გემრიელ ნამცხრებსაც ხობდი. ერთინაჯერი არასდროს მყოფნიდა. ახლა უკვე მეც ვისწავლე შენნაირი ნამცხრის გამოცხობა. რადგან ჩემი გემო საიდუმლო ისევე როგორც შენი. ონა. რატომ სვამთ ლიგანს? მე ყოველთვის ლიკამს ვამ პირველივე დღიდან. თან ძალიან ლამაზი ბოთლი აქვს. ეს მოუწოდ. და მოსახერხებელია ლამაზისა. და ყველა შეიძლება შეუკვეთ. ყველა საქმის მიზეზი დალიოს ლიგანი. რა არის თქვენი? საინტერესოა, როგორ იგეგმება თბილისის ბიუჯეტი? თბილისის მერის ხალხაზე ყოველდღურად 1000-მდე მოქალაქე რეკავს. წერილობით დღეში 1000-მდე მოქალაქე მოგმართავს. ყოველდღურად 10000-ობით მოქალაქეს პირადად ხვდებით მე და ჩემი კოლეგები. მთელი წელი ეს ინფორმაცია გროვდება და თავს იყრის ჩვენს სამსახურში. თუმცა ეს საკმარისი არ არის. საზოგადოების მეტი აქტივობა და ჩართულობაა საჭირო, რათა თქვენთან ერთად სწორად განსაზღვროთ 2010 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტები. ამისთვის ჩვენ ყველა ოჯახში მოვალთ და მოგისმენთ. შეავსეთ კითხვარი ჩვენთან ერთად. თბილისის მერია გაძლევთ შანსს თქვენი მოსაზრებები და სურვილები გათვალისწინებულ იქნას მომავალი წლის ბიუჯეტში. ჩვენი მიზანია მოусმინოთ თბილისელებს ყველა უბანში, რათა ერთად დავგეგმოთ თბილისის ბიუჯეტი. გრანდიოზული ფასდაკლება ბეკოს მაღაზიათა ქსელში. შეიძინეთ თქვენთვის სასურველი საყოფაცხოვრებო ელექტროტექნიკა. აქციის პერიოდში შეძენილ ტექნიკაზე საგარანტიო ვადა 5 წელი. ბეკო. თუმშრალი კანი თქვენი პრობლემაა, ლოკობეიზი გამოიყენეთ. ლოკობეიზ რიპია და ლოკობეიზ ლიპოკრემი საუკეთესო საშუალებაა მშრალი და ძალიან მშრალი კანისთვის. ჯეოსელის ყველა აბონენტს შეუძლია დაინახოს ის, რაც სხვისთვის ამოუცნობია. აკრიფეთ ფიფქი ასექსი დიეზი ოკეი და ჩართეთ დაფარული ნომრის ამოცნობის სერვისი მხოლოდ ერთვარად. ჯერ არ ხართ ჯეოსელის აბონენტი, ჩაერთეთ თქვენს ქსელში და შეიგრძენით მეტი კომფორტი. თქვენი ქსელი ჯეოსელი. წლის დეკემბერი, ავლაბარი 2009 წლის ივნისი. გრძელდება მშენებლობა დრიმთაუნის კომპლექსზე. ჩვენ არ ჩერდებით, ჩვენ ვაშენებთ მომავალს. დეველოპერული კომპანია მაგისტილი. დილამშვიდობებს საქართველოს კიდევ ერთხელ 29:08-ზე ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და კულტურის სიახლეებს გაგაცნობთ. პატრიარქის ლოცვა კურთხევით გუშინ ბიძინა კვერნაძე, იოსებ კეჭაღმაძე და ანზორ ერქომაიშვილი წმინდა გიორგის ოქროს ორდენით დაჯილდოვდნენ. ღონისძიება საპატრიარქოს მისაღებ დარბაზში გაიმართა, სადაც ანსამბლ რუსთავის ფოლკლორისტებმა და საპატრიარქოს მგალობელთა გუნდმა საგალობლები შეასრულეს. მათთან ერთად თამერ კოჭოხონელიძემ ბიძინა კვერნაძის რამდენიმე სიმღერა სწორედ ამ საღამოსთვის ააშკარა. მუსიკოსებს ქართული ფოლკლორისადმი გაწეული ღვაწლისთვის უწმინდესმა და უნეტარესმა საქართველოს 60 ქულო ეკლესიის უმაღლესი ჯილდოები საკუთარ ხელით გადასცა. დაჯილდოებას იოსებ კეჭაღმაძე ჯანმრთელობის გამო წერდაესწრო. ბიბლიაში ჩვენ კითხულობთ და აღვამაღლოთ ჩეული ერისაგან ჩემისა უფალი ბრძანებს.